means that. მოგესალმებით. დღეს ქალაქ რუსთავში არის ჩვენი ანსამბლის საღამო, ანსამბლი მწერვალი. დღეს წარმოადგენს საანგარიშო კონცერტს, სადაც მონაწილეობენ ჩვენი ახსაზრდელები. ტრადიციულად ყოველი წლის ბოლოს ვაკეთებთ საანგარიშო კონცერტს და მონაწილეობენ ჩვენი ახსაზრდელები. აგერ ხედავ თქვენ კადრში პირველი კლასის ბავშვები არიან, ჩვენი თაობა და დაწყებული პირველი კლასელებიდან დამთავრებული ანსამბლით ყველა მონაწილეობს ამ ღონისძიებაში და არის ჩვენი დასკვნითი ღონისძიება წელს. ამ ასამში ცეკვავ დაახლოებით 12 წელი იქნება დაბადებიდან მამათან ერთად დავარ და რავი ერთი მამა ჩემი არის რა თქმა უნდა და მეორე ნათლია ჩემი და ორივე მამა წყავს. ძალიან კარგად ვგრძნობ თავს. მართალია ეს ახლა ჩემი ბოლო სოლო კონცერტია, მაგრამ ბავშვების იმედი მაქვს, რომლებიც იზრდებიან, აქ არიან დაბადებულები და ასევე როგორც მე მექცეოდნენ კარგად და თბილად და როგორც ოჯახის წევრს ისე, ასევე ამათაც ისე ანალოგურად მოექცევიან. დღეს არის ჩვენი სტუდია მწერვალის საანგარიშო კონცერტი, მთელი ჩვენი წლის ნამუშევარი წარდგება ჩვენი მშობლების წინაშე და მე იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი კარგად ჩაივლის და ყმაყოფილები დარჩებიან პირველ რიგში მშობლები და მერე უკვე ჩვენ, რაც თავარია. მე ამ ასამში 12 წელია ცეკვა, დღეს შევასრულებ სამაიას და დიდი იმედი მაქვს, რომ მაყურებელს შთაბეჭდილებას დაუტოვებთ. ძალიან კარგს.
მაგრამ ეს ორი ადამიანის საპატიო მიზეზის გამო არ ებრალი, ამიტომ გული რომ არ დასწრეთ, საზეიმო ვითარებაში გადავსებთ ამ დიპლომებს. მია პეტროსიანი მასზედ რომ წარმატებით დაამთავრა ქართული ხალხური ცეკვის ქორეოგრაფიული სტუდიის პირველი კურსი. აი ესე ქმაურიანი ოვაციები არაჩვეულებრივ გოგონას და თამარ ხაჩიძეს რომ დაამთავრა პირველი კურსი, ასევე წარმატებით. ძალიან დიდი მადლობა ჩემო ბავშვებო, ჩემო მატარებო, ყველას მინდა წარმატებები ვიგისურვოთ.
დიპლომი მასზე რომ 2019 წელს საერთოდ გამხდარა ნორმატიული სტუდიის ხუთწლიანი სრული კურსი. აი ეს შენ საერთოდ დიპლომი დაგიგი დაბოდა რომ გიორგი მოდი გიორგი და აი ეს დიპლომი შენ არაჩვეულებრივი დიზაინის სრული დიპლომი წარმატებები მინდა გისურვო. მინარის შემდეგი ზუგა პერიძე. Zuka, Moki, Zuka, ova si je vizada je sva već vada sa Kulajević, da, ajmo da bi BNS, hudice, vizada, neki modova, mi ne posla mi će neki, zakru, neki čace, zakru, sada je zakru, a jes, moj smo vaše, da li je neki modova, zakru, da bi, vaša, cika da še li, se je nazupi še izgleda, vaša, da se mu neki bi bar kama, ovo jes, ama se ova si je mi kosmos, da bova, ასე ჯემი ჯალიას სადაც არის საჭიროები აი ეს გოგონას მოიმოქმედა მასე რომ შენს აი ეს წარმატებები დაგარა ეს გუნდები დიდი მადლობა იმისთვის რომ ხარ ნატა მახარაშვილი ნატა სადაც დავა ო ნატა ნატა დიდა შემოგარო დავა მოხსნები დიდი არის არის და შემდეგი ლილე ხაჩიძე ლილე სადაც ლილე დაი ეს მომენტია ისე რომ ფილოსა და ამავდროულად პრობლემას შეგვიძლია ნიკოლოზ გობერიძე და ნიკოლოზის მომენტია ისე ნიკა ლაცურიანი სადაც ზალა ნიკა დაი ნიკა საფარეს ნიკა ცოტასთან ამბულა პიონერები შემდეგ სანდრო აგრულიშვილი და სანდროს მომენტია ისე რომ ასე ვაშკაზო ვაშკაზი ბიჭიფაბო წარმოდგენილი მინდა ისულო Мери кичите. Мери смоемати на честе. Десети контролу можете не вега. Аудио да ги нахеја може се гибули. Да, аудио ес там са хоробаро. А мајачи воле бе гава. Асам стас. Ори заја магари хореографи. Чумбе Цоцорија. Да, леви ми на зеја. Ако ме да. Ики мадуло. Сајкато кентуло. Сајкато кентуло. Сајкато Георги Пеприса Ширли. Сенезе. Георги Айес Шен. David Jajwase, David, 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 აი კარგი ვიცით რომ ეს ასე შემდეგი ნინო დავითულიანი ნინო სადაც ნინო ნინო საკარის ნინო ნინო და შემდეგი მარიამ შველიძე მარიამ შველიძის მარიამ კარგი გვიჩი მომავალო და ეს არის მომავალი გოლო გოლო საბა მახარაშვილი საბა საბა აი საბა ისე დიდი მადლობა საბა
ადგილ ამაზე გამოიყენეს არაჩვეულებრივი ასამბლე წერილი და შემდეგ უკვე სექტემბრიდან დაიწყება განათლება ქორეოგრაფიული სტუდიების სადაც შეგიძლიათ იყონ უკვე შვილები და რა თქმა უნდა ბაზილების სხვადასხვა ადგილას განთავსებული მეშვიდე საჯარო სკოლაში მეათე საჯარო სკოლაში მეთვრამეტე საჯარო სკოლაში და სკოლა ბა საუჭეში ახლა კი სცენაზე მინდა ამ არაჩვეულებრივი ასამბლის სული ჩამგმელები მოვიწვიოს სცენაზე ჯუმბე ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. წარმოგიდგენთ. ვარსკვლავები წარმოგიდგენთ. YouTube-ის და My Videos არხზე ჩემს საავტორო გადაცემას ორმაგი სახე. თემები, რომელზეც ხმამაღლა მხოლოდ აქ საუბრობ. ყველასგან განსხვავებულად და ყველასთვის გასაგებად. შოუ ბიზნესი, კულტურა, სოციალური სფერო, საქართველოს ათქო და მომავალ, ათქო და მომავალ. გამოიწერეთ ტელეკომპანია ვარსკვლავები YouTube-ზე და My Video G-ზე.